რუსთავ ქალაქობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიებები დღეს რუსთავის მერის წინ თავისუფლების მოედანზე გამართება ღონისძიებას. ქალაქ რუსთავის მერი და უცხოელი სტუმრები დაესწრებიან. რუსთავ ქალაქობის ფარგლებში მოეწყობა სკულპტურების გამოფენა. 18-ით აღნიშნავთ ამ ღონისძიებას. საკმაოდ კარგი აქტიური დღე არის. დღის განმავლობაში ბავშვებისთვის იქნება ღონისძიება, ასევე მოძილებისთვის იქნება ღონისძიება. საღამოს კონცერტია. ჩვენი იდეა არის, რომ რუსთავ ქალაქობის პერიოდში განხორციელდეს მსგავსი ღონისძიება და დაახლოებით 10 წლის თავზე ალბათ სავარაუდოდ რუსთავი არა მარტო იქნება ეგრეთ წოდებული დარქმეული მუშათა ქალაქი, არამედ რუსთავს ექნება ახალი სახე, სადაც იქნება განთავსებული საკმაოდ ბევრი ნამუშევარი, ძეგლები. ძალიან კარგი არის, რომ რუსთავ ქალაქობა ტარდება, აქტიობა შეინიშნება, გაცილებით უფრო კარგი. Да, რა ვიცი, ხალხი გამოდის ისვენებს, ბავშვები ერთობიან და ყველაფერი კარგად არის.